ჩვენ ვცადეთ სხვადასხვა მუნიციპალიტეტის წარმომადგენელთან, საკრებულოს თავმჯდომარესთან თუ მერებთან ინფორმაციის გადამოწმება, რატომ დაწერეს დღეს და გუშინ გვიან საღამოს ივანიშვილის მაქებარის სტატუსები, ვისი დავალება იყო გაცემული, ვისგან მიიღეს და რა ჩატში მიუვიდათ ეს შეტყობინება, რომ ივანიშვილის მაქებარის სტატუსები სოციალურ ქსელში ან უნდა დაეწერათ, ან გადაეზიარებინათ. იყვნენ ისეთი მაღალჩინოსნებიც, ვინც თვითონ საკუთარი Facebook გვერდი მხოლოდ გადაზიარებისთვის გამოიყენა და სტატუსი თავად არ დაუწერია. იყვნენ ისეთებიც, ვინც 3-ჯერ და 4-ჯერ გადააზიარეს ივანიშვილის მაქებარის სტატუსები სხვადასხვა პირის მხრიდან, მათ შორის დიმიტრი სამხარაძის Facebook გვერდიდან, თუმცა ყველა მათგანი გვარწმუნებს, რომ არავისგან დავალება არ მიუღია, თუმცა როცა ვეკითხებით, რომ მაინც და მაინც დღეს რატომ მოუნდათ, რომ ივანიშვილის მაქებარის სტატუსები დაეწერათ, ამაზე პასუხი ვერ მივიღეთ. ან მაგალითად, რამდენიმე დღის წინ რატომ არ დაწერეს, რატომ მოუნდა ყველა მუნიციპალიტეტის მაღალჩინოსანს მაინც და მაინც დღეს ივანიშვილის მაქებარის სტატუსების დაწერა, ამაზე პასუხის გაცემა მათ უჭირს და უჩევიათ, რომ ტელეფონი გაგვითიშონ. ივანიშვილის მაქებარის სტატუსი რაც დაწერეთ და გადააზიარეთ, 4-ჯერ დაწერა, ვინმე მგთხოვათ? უკაცრავად, ვინ გტონდები? TV პირველიდან გირეკავთ. ვინ გთხოვათ, რომ ივანიშვილი არავინ არ მგთხოვა, არავის დავალებითად არაფერს არ ვიზიარებ. ჩატში ჩააგდეს, რომ ერთი და იგივე ტექსტები გეწერათ? პარტიულ ჩატში დაგავალეს ივანიშვილის მაქებარის სტატუსები, რომ დაგეწერათ და Facebook-ზე გაგეზიარებინათ 3-ჯერ, 4-ჯერ. არა. თქვენი სურვილით დაწერეთ? რა თქმა უნდა. არავის დავალება არ მოუწია, რომ გადააზიაროთ. იცით, რომ ყველა საკრებულოს და ყველა მერს ერთსა და იმავე დროს მოგინდათ? არ მაინტერესებს. მე პირადად ჩემი სურვილით და მე ვარ მოხმარდით ერთადერთი ადგილობრივი ხელმძღვანელი. გუშინ წინ რატომ არ დაწერეთ მაგალითად ივანიშვილის მაქებარის სტატუსი და რატომ დღეს დილით? გადაცემული კარგად იკავით და ჩემი საქმელი რასაც უნდა ისა უხარი. ეს ჩატში ჩავარდა, რომ გადაგეზიარებინათ? ჩვენ პარლამენტში ვცადეთ ინფორმაციის გადამოწმება, ქართული ოცნების წევრებს ვკითხეთ, მათთანაც თუ მივიდა მსგავსი შეტყობინება, რომ ივანიშვილის მაქებარის სტატუსები ან თავად დაეწერათ, ან სხვებისგან გადაეზიარებინათ, თუმცა ამაზე საუბრისგან ისინი თავს იკავებენ, ვისი იდეა და ინიციატივა იყო, რომ ახლა სჭირდებოდა ივანიშვილს მხარდაჭერა და მსგავსი ფორმით ქებადიდების გავრცელება სოციალურ ქსელებში, თუმცა თავადაც არ იშურებენ სიტყვებს ივანიშვილის საკებად. ჩემი ვოისია, რომ სანამ საქართველო იქნება, სანამ ქართველი კაცი სამებაში შევა, სანამ ქართველი კაცი უამრავ ქართულ აღდგენილ უძველეს ეკლესიაში შევა, სანამ ქართველი კაცი რუსთაველის თეატრში შევა, ოპერის თეატრში შევა, მარჯანიშვილის თეატრში შევა, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის შენობაში შევა, ქუთაისის უნივერსიტეტის შენობაში შევა და მრავალ ადგილზე შევა, პირჯვას გადაიწერს თუ ხელოვნების ნიმუშს მოისმენს თუ დათქმება, რა თქმა უნდა იქ ივანიშვილის როიტყვიან კეთილი საქმეც თანა მონაწილე იქნება. ეს არის ჩემი ვოისი და ჩემი პასუხი. ყოველ შემთხვევაში ჯობია იმ უმსგავსობას, რასაც ახალგაზრდა სამწუხაროდ გოგონები და ბიჭები ჩადიან, მაგას ჯობია, რომ ის ჩამონათვალი შევაქოთ, რა ჩამონათვალიც, აი ძალიან მცირე ნაწილი მე ახლა გავაჩვენე. ბოლო რამდენიმე საათია ივანიშვილის მაქებარ სტატუსებს აზიარებენ Facebook გვერდზე ქართული ოცნების მხარდამჭერები, სხვადასხვა საკრებულოს თავმჯდომარე, ასევე სხვადასხვა ქალაქის მერები და აბსოლუტურად იდენტურია მათი ტექსტი იმისა, რასაც დიმიტრი სამხარაძე როგორც ხმოვან შეტყობინებაში, ასევე Facebook პოსტებზე წერს.